მომენტას ვერი სტრიმერი, რომლის კვების ტიპია ელემენტი, მას ლაიონის ელემენტი აქვს, სრული დატვირთვის ხანგრძლივობა 90 წუთია, ავტონომიურ რეჟიმში მუშაობის ხანგრძლივობა კი 120 წუთია. მისი დანისპირის მასალა უჟანგავი ფოლადია, რაც შეეხება პარსვას, პარსვა მას ნოტიო და მშრალი აქვს, შეგიძლია წყლის ქვეშ გაწმინდოთ, მას მოჰყვება ტრიმერი, სამი თავი და საწმინდი ჯაგრისი და ზეთი. Да, да, гавцот гамоцо, ჩვენი YouTube არხი, რათა არ გამოგჩეთ ახალ-ახალი ვიდეოები, რომელიც იდება ყოველ კვირას. Привет.